პირველად SOS-ი აღმოსავლეთ აფრიკული კვლევების სკოლა აღმოაჩინა 2012 წელს, როდესაც შეუერთდა ლინგვისტიკის ფაკულტეტს, როგორც სტუდენტი ასპირანტურის სტუდენტი და მუშაობდი შრი-ლანკის დიასპორის ენობრივ პრობლემებზე და SOS-ი გახდა ჩემი პირველი მასპინძელი დიდ ბრიტანეთში. ძალიან ბევრი ტკბილი მოგონება მაკავშირებს SOS-თან. პირველ რიგში ჩემი პირველი მეგობარი, რომელიც წარმოშობით არის ტაივანიდან, ფუნ მილაიო, მარიამ ოლუნდონდარე, მისი სახელი არ არის ტაივანური, არამედ ის ატარებს აფრიკული წარმოშობის სახელს ამ ეტაპზე, მაგრამ წარმოშობით ნამდვილად ტაივანელია. ფუნ მილაია სწავლობდა იმ დროს დოქტორანტურაში და ჩვენ შევხვდით ერთმანეთს SOS-ის ბიბლიოთეკაში და გავხვდით ძალიან ახლო მეგობრები, შემდეგ ჩვენ ცხოვრობდით ერთად. შემდეგ ფუნ მილაიამ აღმოაჩინა საქართველო სწორედ ჩემი საშუალებით და არასოდეს დამავიწყდება ის დღეები, რაც ჩვენ ერთად გავატარეთ ლონდონში და შემდეგ ის სტუმრობდა მე საქართველოში. და ეხლა ძალიან მენატრება და ყოველთვის მახსოვს. ამჯერად მე უკვე დამკვიდრდი ინგლისში ჩემი სოციალური სტატუსის გამო, ან ქორწინების გამო. და ყოველთვის როცა მაქვს შანსი, მინდა რომ დავბრუნდე აქ და მოვინახულო ეს ადგილი, სადაც ბევრი ტკბილი მოგონება შემ მაქვს. სამწუხაროდ არის ხოლმე ისეთი მომენტები, როდესაც ერთიანიდან მეორეზე როცა გიწევს გადართვა, არც თუ ისე ადვილია. და მაპატიეთ ეხლა თუ ცოტა ისე დაბნეულად ვლაპარაკობ, ან არ ვჟღერ ვარ სრულყოფილი უნებრივ ქართულ ენაზე მოლაპარაკე, ეს არის ნონსენსი, ან გულისმოდი მას, რომ მე ქართული ჩემი მშობლიური ენაა და მე ვიქნებ ქართველი, სადაც არ უნდა ვიყოს მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში. და ჩემ ენას აუცილებლად შევინახავ და გადავცემ ჩემს მომავალშთა მომავლობასაც. უბრალოდ მაპატიეთ ეხლა დღეს ცოტა დაბნეული ტონით ვლაპარაკობ და შეიძლება სასაცილოდ ჟღერს ეს ასეთი ინტონაციით მეტყოლება. რა მინდა თქვა, მინდა უსურვო SOS-ის სტუდენტებს ქონოდეთ ისეთი დამოკიდებულება, როგორიც მე აღმოვაჩინე პირველად 2012 წელს. ეს არის მეგობრობა, სიყვარული და სადაც ვერ ვგრძნობ განსხვავებას, რომ შენ ხარ წევრი ამ ოჯახის. SOS-ი არის ერთი ოჯახი, სადაც ყველა ერთმანეთს ზრუნავს და ყველა ერთმანეთის მეგობარია. და ძალიან ადვილია ახალი მეგობრების შეძენა და ეს მეგობრები შემდეგ შენ ცხოვრების მანძილზე რჩებიან, შენი ოჯახის წევრები ხდებიან. მე კიდევ მყავს მეორე მეგობარი, რომელიც პოლონეთიდან არის. მისი სახელია ჯიუსტინა, ის არის მუსიკოსი, ის ძალიან პოპულარულია SOS-ში და ამჯერადაც მან დამპატიჟა და შემახსენა, რომ ასეთი დღეები ტარდებოდა. და ასე რომ ჩვენ ისევ შევხვდით ერთმანეთს და გვიხარია ერთმანეთის ნახვა.